看吧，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 哇，这小骨头真好，给我。¡Gracias!
çalışmalarını sağlayacak eli şu uluslararası veririz. Ασαμπλία, άρα έτσι πρίζεις πρόβλημα τα όρια, άρα έτσι πρόβλημα που είχαμε πάλι να γίνω σας, σας αδέλεις όλους πάντα γίνεται. Και μου τους είπα σε εγώ, χρες τσάλια, τι τι τρία χαρά καούτσι, άρα έτσι έλα, σύσου είσαι τους, είσαι την κάτσι τα βάψη, είσαι την εμπορσία, πάλι έτσι να βλέπει τσάψε. Αν πιτσι να τα λόγω του άνθρωση και όμως λεπελία, εις να τσγίδα του άντα να τσκοπήλει καψάς λεπείς του άντα. Άμι το με χαρά σας πίκρο, ρα εμποτσιά της με ούπλεπα. Σόρι δίμα σου είπε, χάρε καούς, το Μαρία Ρακλία. Ρα πιτσι, μην αγάς το μρεβία, χάρε καούς, κι όλοι σπετσιάλοι τι γίνει κάπου, σαν τα τσέλια, πρόλα εις το Μαρία χάρε καούς, πιτσι, ούτε στη άμνητσα σε παιχνιδά, ούτε να στολό, ούτε να τις ασετι τίτε βουλής του πρόβα, ασετι σαότσαρις του πρόβα, ασετι σαότσαρι ανταμιανεδί, όμλεπιτς δρες, χαρεγαούσις του μραδάρια, με ισφιέτατ μαχσένδεβα, πόλο ως δάτιτς μις, κανπαλούπαση. Μετκοεν τσάρνουγιδε ταμαδαβιανεμς, τσίνασαν τίτι σεσαβαλι, ρομαρ γαβακέτου, δε ταβατ δάτιτου δεβι ταμαση. Βατονί, κόκι τόνιτζε, Thank you.
გძალებო ყოფილი არა ბატონებო ეს ისეთი დიდებული ადამიანები არიან შეუძლებელია რომ თითოეულ მათგანს არ მიიჩნეს სიტყვა შეუძლებელია იმიტომ რომ ხარეგაულმა ამ ახალგაზრდებმა სამუდამოდ უნდა დაიმახსოვრონ ეს დიდებული ადამიანები ამიტომ მე თითოეულ მათგანს მიიჩნევ სიტყვას და შემდეგ უკვე მე წარმოადგენ იმ ახალგაზრდებს რომელიც ქაფუცა ჩოლოყაშვილის სახელობის ჩოხოს ან რაიდან დასის ხარეგაულის ფილიალის წევრები უნდა გახდნენ სამთავრო წარმოვიდგენთ ამ ბავშვებს მანამდე კი მე მინდა ეხლა მიკროფონთან ვიხო ნამდვილი ღირსება საქართველოსი ჭეშმარიტი რაინდი ყველაფრისების მატარებელი ქართული რაინდისა ბატონი გოგიდოლიძე ბატონი ჩვენს ზეგავაკეთოთ რომ ყველა ჩვენს ახალ წელს საუბრობთ ყველა სახელმწიფო გამოვიდეთ ბატონო გოგოთ ყველა სიყვეს შემდეგ ყველა სათითაო საბედნიერო აღუბაშდა ჩვენი ჟურნალი პირველი ნომერი 10 წელია გამოდის ჟურნალი რაინდი და საბედნიერო ჩვენი ის 27 27 ხმაზე დაგვეჯილდოებინა ეს არის ახალი ჩვენი დებულება, სურათები, ყველა ჩვენი წევრის ფოტოსურათი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ პრევანდე ნომერში იქნება ყველაფერი და მინდა პირობოდისან 6 წლის მათე ისკიტიძეს ჩვენს იმედსა და მომავალს გადავზე. შემდეგ დავითხოთ თამუნა საპირიშვილი. შემდეგი არის მეოთხე კლასი კესოვიჩ კიდიძე. მოსწავლე ლუკა ცხოვრებაძე. მეორე კლასის მოსწავლე პავლე ხომასური.
მეხუთეს ლასი ნიკოლოზ უფელიაშვილი. მეშვიდე კლასი ლუკა ხომასური. მეხუთე კლასი ნიკოლოზ შავიძე. მეშვიდე კლასი ურავ ლუსმანაშვილი. მეთერთმეტე კლასი გიგა აბაშიძე. შემდეგ ძალიან უცნობი თუ არი არის ხარაგაულის ბერიკა ევანოიძე. მეორე კლასი ლევან ავალიშვილი. შემდეგ არის მეათე კლასი გარე ვეფხვაძე. მეორე კლასი ცოტნე გრიგნაძე. მეშვიდე კლასი საბა მერსკი. მეორე კლასი თენგის ცხიალაძე. მეორე კლასი ლუკა ჭაჭიაშვილი. მეშვიდე კლასი ლევან მანჯავიძე. მეორე კლასი სანდრო ჭიხაშვილი. მეხუთე კლასი დავით სადუნელი. მეხუთე კლასი თეოდორ ჭიფაშვილი. მეექვსე კლასი ალმაზ შავიძე. მეორე კლასი კიდევ უცნობი გვარია ევანოიძე. ძალიან დიდი ინტერესი, ძალიან დიდი სურვილი და ხომ არ მოგზავნებია. აი, მოუნდა გვაქვს. აი, მოუნდა.
მოსმობა
იმისა, რომ თქვენ ამ საზოგადოების წევრი ხართ. სურათები უნდა გადმოგვიგზავნოთ ორგანიზაციულ საკითხებზე ცალკე მოვისაუბრებ. ეხლა კი მინდა სიტყვა ვთხოვო ბატონ დავით თევზაძეს. ბატონო დავით, ხო? პირველში იოცო დავანდელ ბავშვობის დედა სამინდაროა ხსოვდეთ შემდეგი რამ ქართველად დაიბადები ეგარი ერთდროულად ბედისერაც და უდიდესი მეტნერებაც ბედისერა იმიტომ რომ ძალიან ძნელია ქართველობა და მე იმედი ვარ ქვენ პრობლემის დღეს გავდით ჩოლოყაში სახელობის რაიონ დასწევრები ამ გამოცდას ქვენ ცხოვრების მანძილზე გავუწევთ ბედნიერება კიდე გახლავთ იმიტომ რომ ყოველივე არის მოვლენილი ამ ქვეყანაზე უფლისნები და მოვლენილი და უმამათქვენ აპირჩიათ რომ ამ მიწის პატრონი მოვლენილი უფლისდარით და უფლისახებით ეს მისია შეჯესრულებული იუნესკო. მოგესალმებით ყველას დიდი სიგავით დიდი პატრიოტიზმით. მე მინდა ჯოხორსთან გაიმთა დასის ახალ შემადგენლობას იულოცო დევანდელი დღე. დევანდელი დღე ისტორიული დღეა არაგაუში და არაბანიში. მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ჩოხა არ არის მარკო სამოსი. ჩოხა არის სულის სამოსი. შეიძლება ასე თქვა. და უნდა გახსოვდეთ ყოველთვის, რომ ჩოხის შიგნით უნდა ქართული გულიც გერდეს. სხვა მნიშვნელობა ჩოხას არ აქვს. აი, შინაგან გულიც გერას, ქართულ გულიც გერას, ამშვენებს სწორედ ჩოხა. მე მინდა მოგილოდოთ და გახსოვდეთ ყოველთვის, რომ თქვენ უკვე რაიმ და დასის წევრები ხართ, წესები ხართ. ეს არის მუნდირი ღირსების, ეს არის მუნდირი ქვეყნის მარულის და ეს უნდა ატაროთ ერთეულად მე შემიძლია დღეს აკავა მე ახალი შემოგაშვა და არ გავიცნო ჩემი პირველი დაცნობობა დაცნობა შეიძლება ასე ვთქვა ამ 20 წლის წინ აი იმუშავია ამ რაიონში, მაგრამ როგორც ჟურნალისტმა პირველად ამ 20 წლის წინ გავიცანი ორი დიდებული ადამიანი ხარაგაულში. ეს იყო ბატონი თამაზ კიკნაძე და ეს იყო ალბათ კიკნაძე. ვიზავით ფაქტად ჩემი მეგზური არა მარტო ხარაგაულში, არამედ სულიერებაში, რომელსაც ის საოცარ დონეზე აჩვენებს მთელ მსოფლიოს უკვე შეგვიძლია ვთქვა. იმიტომ რომ თქვი საქართველოში ვიზავებ ხაზე ყველაფრისის უკვე გავიდა ის საზღვარგარეთ და საზღვარგარეთაც ასევე წარმოთქვენის დაბრუნება დატოვა. ის ამ ცოტა ხნის წინ გახდა ისრაელში და სწორედ 19 ოქტომბერს ეს იყო პირველი გასვლა ვიზასი უცხოეთში და მე ვარ გარჯულებული რომ არამარტო ისრაელში არამედ ბავშვებშიც იქნება. მე ამას იმიტომ ვამბობ რომ ულამაზესი კაცი ბატონი თამაზი არაჩვეულებრივი პიროვნება, არაჩვეულებრივი ქართველი მართლაც და აი ეს ორი ადამიანი გალბატონი იზა და ბატონი თამაზი ჩემთვის დარჩა სიმბოლო ქართველობის და მე მინდა დავლოცო ეს მიწაცხარ, დავლოცო ეს კუთხე ეს რაიონი იმიტომ რომ არცად ისე არ იგრძნობა ის ურთიერთობა, ის სიყვარული ადამიანური როგორიც არ ვეც იმერელი ვარ ამ რაიონის კლირი არა ვარ, მაგრამ რაღაცნაირად სხვანაირად შეინახა ხარაგაულმა აი ეს დამოკიდებულება, ეს ურთიერთობა და მე ახლა ზაჩიანს მეუბნებოდი ბატონ ილო ბატაშვილს, რომ ალბათ იმიტომ მეტი რომ აქ ტრასა არ გავიდა, სადაც ტრასა გადის, იქ ბევრი რამ ფიქრება და ხ
ხარაგაულობა შეინარჩუნა სწორედ ის ადამიანი და წესი რომელიც არსული იყო მომივად და მე ამას მივესალმები და საპროექტე და მიხარია ყოველ ჩამოთვლა მე აღარ თავსულა ხარაგაულში გაბატონი დასწრები აქ არაერთი ჩამოსულა და კიდევ მრავალჯერ ჩამოყალიბდა ვიცოცხლე დაგიმანდოთ მიხარეთ და შეავსო მისი ბიძის ნაკლება. ავსობეთ ხოლმე. დიდი მადლობა.
Şimdi o bir aktif, avuçlu ustalıkların bunu bir yaklaşık. Tüyüveli. Tüyüveli için tüyü var mı? Çok o sarayı kutlarsınız. Sonra göre bir gari yendari yemişiyle adınızı ve bunu da dışarı başı Amber adını verir. Amber ise taşın aldığı zorunda olmayı. Çünkü İmito Piero Vahmi Kırkı İbaşı Yerom Lauda ne basın? Ama zamanla tutuz da şöyle ders istedim ne basın? İstevi ya da verir. Amber'i bakşırı verir miydi? Atal kazanır mıydı? Örgünler de şey eser etsin. Çevinçalı. Şöyle devam edelim bir zaman kadar. Ama rayon üzerinde bir orası kadar olacağız. İmman Tomas'a bu yüzden sizden sahada olmuşsam bu olaylaş. Nasıl bir olaya sazayım bu var. Şimdi sadece kez mantıraz ama öyle sapıyız. Ve çöğe düşeceğiz. Da minda erki momenti yavrışı ama gansakta bir gazet gansakta bir başı da geç. Ve bu da çok rahat suya bir yer başlıyor. Yer var. Aslında başka bir yere bir sanat söylemek bana bir de suya açalım da. Çok hoş bir yer var. Şöyle bak. Urbanizya Romaksa Saras Erteyen şehri var. Hatta o Gülse Uğur. Kartonik Aksat bir nefis verik kutusu. Ama hatta o da var. Çöğün deviz. Çok hoş olarak bir nasılsa. Anis, Anadolu'nun en iyisi var su. Kesinlikle bir sayışımız. Petre Berber Konsek bize bakmayın. Gördüğün dört dişler su bu ya. Eser es. Namunlar, Sıbrak Kralı'nın da var. Şimdi de tuta istedim. Nöbişen Oytan arkadaşımız. Ondan Birse uyanda kartı bir satış zamanı gazet kutu bir defa da ikaz varmışa sistem zaten da bu işe kabul satış var bunlar devlet da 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 Tutte ogni madre che si sono sviluppati per questo scritto che si sono sviluppati per tutti i sacrosanti. Che mi sai, adesso che si sia detto, se tutti lo stessi, ma non mi sbravi a dire che si sia problemi a guardare, sto priore, la mia casa vuole, la mia data, la mia, nessuno, non nessuno di tutto, che se sono disse, ma non mi ha fatto lui, stavo nel suo piso, stavo nel davano tutto, che se si va a prendere, usulo ma non, ma ti disse, ma c'era ciò di voi, dove lo sbollo, e se non amavo di disse, ma si sta a prendere, la mia vita, la mia vita, la mia vita. Ramazan Korumicami Zeynep'e
ზეიმია დღეს სული ზეიმია. იმიტომ რომ ჩვენ სოფოს არანთას შეემატა ამდენი შესანიშნავი რამაზე გორუბიკები და ჯერ შეიძლება მათ კიდე არ გაფიცნობიერებული თუ რამხელა პასუხისმგებლობის ქვეშ დგებია. მე მინდა მოვიროსოს ყველას და ისურვოს ყველა ის პასუხისმგებლობა რაც ჩოხოს არაინთა დასის წევრებს გააჩნია ღირსეულად გეტარებული. მე ცხოვრება გამოვიგი რა შეიძლება იყოს და კიდევ უდიდეს მადლობ კიდევ ვსწავლობ მე ბატონ გოგისგან, კიდევ ვსწავლობ მე ბატონ დავითისგან, კიდევ ვსწავლობ ჩემი მეგობრებისგან და მიხარია რომ აი სულის ყვეთება დღეს არ გამოჩნდა. დიდი მადლობები და უთხრა იმ ლოტბას და ქორეოგრაფებს რომლებმაც დღეს ასე ლამაზად დაასრულა ხატის ლევანი ესეი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ხანდაკო მიდას
მერეც მადლობა გიჭირებათ. ასეთვე ფილიალი აქვს რუსთავში და რუსთავიდან გახლავთ წარმომადგენელი მეტი პატივისცემით მინდა მოვიწვიო მიკროფონთან. თხოვთ. უბრალოდ დაკვატისი რუსთავში წამოვაქვს ყველა. აუცილებელი. საკმაოდ კარგად ისარგებლებს და მერიდება ამ ბუმერანგს დაგიშალებს. რაიმე ვთქვა. მინდა გითხრათ, როგორც ვთქვენით, რომ ჩვენ ბედნიერი ვართ ქართველი რასის მშვენიერი გული სული ცხოვრების წესით. ჩვენი ქალბატონი იძახავს, გაუფრთხილი ქალბატონს, კიდევ მეტი ძალის გააკეთეს და მისი მაგალითის შემკვრელი ბევრი მრავალი კარგი ქართველი ამბობს. ჩვენ ჩამოყანდარა ქართველოს მოკლეს ამ ბლოადე ულამაზეს დღეს. ისურვებს სამშობლოს სიმართლეს. მერტი შისად მოგდარება და კარგი ქართველი ჩაცემ და კარგი ქართველი დაეწყობება. ქართველი ჩოხაში ვინ ბრძანა აზიზი ჩოხა რომ აქვე ეს ჩოხა ჯარკია სხვისი რა გიქრა და ვინც რომ აზი ერთგვერდი ასი იცოცხლეთ იმრავლოდ მერტმა დაიწყო. მოგესალმა, თქვენ თვითონ დარწმუნდით, როგორი სტუმრები გვყავს დღეს, მაგრამ არ შეიძლება მასპინძლებმაც ორიოდე სიტყვა სამადლობელი აღუთხრათ, ვიდრე ვერ მასპინძლებს სიტყვას გადავცემდეთ, მე მინდა მისაგებო შემთხვევით და ბატონო გოგი, მადლობა გითხრათ თქვენ და თქვენ საზოგადოებას იმ პატივისთვის, რაც მე 4 ივლისს თაცმინდაზე ქაკუცა ჩოლოყაშვილის საფუალთან დავდეთ. და მინდა ხარაგაურის საზოგადოებას ვუთხრა, რომ მე ბატონი გოგის და მისი დასის წარმომადგენლების თაოსნობით გავხდი ამ საზოგადოების საპატიო წევრი და დღეს სწორედ ამ მისიით გავა თქვენს წინაშე და ამ მისია მომცავი უფლება, რომ ხარაგაურისთვის შემძლებოდა ასეთი სიკეთის გაკეთება, რომ თქვენ მომავალი თაობა ჩოხოსად რაინდა დასის წევრები ყოფილიყავით. მადლობა უფრო მადლობა თქვენ ბატონო გოგი, თითოეულ თქვენგანს და მადლობა ყველას, ვინც შესაძლებლობა მოცა აკეთილი მისიის შესრულებისა. ეხლა კი მინდა სიტყვა გადავცე დღევანდელი საღამოს, დღევანდელი შეხვედრის თანაორგანიზატორს, ანუ ჩვენ ერთობლივად დავგეგმეთ ეს საღამო ხარაგაურის რესურს ცენტრის ხელმძღვანელს, დიდებულ არაჩვეულებრივ გამორჩეულ ქართველს ბატონ დავით კერინაძეს. მოგესალმებით, ჩემო მეგობრო, ბატონებო, მოგზაურო გულუსტუმრებო, ჩემო ლამაზო ახალგაზრდა მეგობრებო. ბუნებრივია, ქალბატონი ეზავებოდა ჩვენ ძალიან ხშირად არა მარტო ხარაგაურს ციუფეზეს ვიკეთებს ხოლმე, ვანებივებს სხვადასხვანაირ გონიძიებს, მაგრამ ის რა დღეს ხდება ხარაგაურს შესულ გამონაკლისია. ესა განსხვავებული შეხედვა. აქ იმაზე კი არ არის საუბარი, თუ რა რაღი სტუმრები ყავდა მართლა დიდი რაღი სტუმრებია. ქართული სულის აღზევებაზე საუბარი. ის რაც უნდათ, რომ ქართულებს დაგვაკარგინო, ღიად მოაცხადოთ. რუსთავ მეფე საუსუნეში ტანკით და ხმლით ვარავინოდის ხედავ, მაგრამ მოდიან სულიერები, გაკვირები, ათასგვარი პროპაგანდა, რომელიც ქართველების სულში ნელ-ნელა ილექება და უნდათ ისეთივე გახდნენ ქართველები, როგორიც არიან სხვაერები. მაგრამ ამას ვერასოდეს ვერ მიაღწევენ, იმიტომ რომ აი ესეთი ადამიანები ფიქრობენ ამაზე, ია ფიქრობენ დილეულ და ღირსეულ ნაბიჯებს გამეთ. ის რომ ასეთი სტუმრები ყავს ამ ახალგაზრდების არის უდიდესი და საამაყო სიტუაცია. ჭაბუ ამირეჯიბი ამბობს დავით ათათუთაშხიაში, ედგა რომ ქუთაისში სტუმრად დაამპატრიჟოს უნდა შევებით თუქანში, შემდეგ ხანწებით დავლიეთო, ჭიქებით, ბოლოს ქვევრით დავლიეთო და ერთმა თქვა რომ ვერ დავლეო ამ ქვევრს ბატონო, რატო უკითხა თამადამ, რთულიო, ძნელიო ამ ქვევრს დავლეო. გაუმიდა თამადას ქართველობა ძნელიო და ზოგადად ქართველობა მართლა ძნელია, ბატონო დავით ერუსაძე საუბრობდა ჩვენ ბედის წერას არის ეს და ღირსებაც არის. მე მახსენდა ჩვენ ისტორია ზოგადად ვხედავ ქართული ჩოხა არის ქართულ სულთან დაკავშირებული, ქართული სულის ნაწილია. შინაგანი მია ქართველის შუა საუკუნეებში ქართველი რაინდები რომ დადიოდნენ ევროპაში,
ასე შემდეგ, ვაში როცა სხვა ქვეყნები შიშისგან კარგავდნენ და უთანხმოებდნენ ზო გიორგი ცხინვალის ზო თამარებს ზო ქართული ჩოხრით დადიოდნენ. ქაფუცა ჩოლოყაშვილის სახელის მთელ მსოფლიოს ლეგენდალური კაცი იყო ეს პიროვნება და ქაფუცა ჩოლოყაშვილის სახელობის დასი დახლავთ ეს დამოუკიდებელი ბურმესი მადლობა ბატონებო მომზადებისათვის ან ბავშვებისათვის თითოეული ჩვენთან გამისათვის ეს არის სამაყოფო ისტორიული დღე და მადლობისები არაფერი არ მოკლე ჩვენ კიდევ ჩვენ მეგობრები ერთი რამ ვიცოდეთ რომ რაც უნდა გვეცვას ქართული სული, ქართული გული და ქართული მენტალიტეტი უნდა წარმოდეს საქართველოში. მე კიდევ ხარაგაულის რესურსების სახელით ბატონ გოგიდოლიძეს, სოფლიოდოლის ადამიანს მინდა ჩემი მოგწარებული ჩვენი საჩუბარი გადავცეს და მეგობრობის ნიშნად ხელი ჩამოვარდეთ ეს ქართველებს ჩვენია. მადლობა. ხარაგაული ისტორიულად მეტად მნიშვნელოვანი
ჩრდილოვანი ადგილია და 100-ზე მეტი ეკლესია, მონასტერი და ციხეა ხარაგაულში. რას ქნულია ნაწილი და ანდრეული, ნაწილი აღდგენილი და ნაწილი აღსადგენი. და ეს სრულად იტევს იმ წარსულს საქართველოსას და ხარაგაულისას, რომლებიც მხრებით მოიტანეს ჩვენმა წინაპრებმა. ის ციხე გალავნები, ის ეკლესია მონასტრები, სადაც ისმოდა ლოცვა გალობა, ის ციხეები, სადაც ჩასაფრებული იყვნენ ჩვენი წინაპრები, რომ არავისთვის დაეთხოთ საქართველო თავისი მამული. და მე სიმბოლურად ხარაგაულის კულტურული მემკვიდრეობა მინდა გადავცე ბატონ გოგიდოვიძეს. და მეორე წიგნი, რამაც გადააჩინა საქართველო ტოლერანტობამ და სხვა ერების სიყვარულმა. აი ეს გახლავთ წიგნი ამ მეგობრობით შევცვით სამყაროს, რომელიც გახლავთ ორენოვანი, ქართული და ინგლისური ენოვანი. ორენაზე, რომელიც გამოვეც ისულ ერთი თვის წინ და რომლის პრეზენტაციას ისრაელში შედგა ერთი კვირის წინ. აქ არის ქართველთა ის ტოლერანტობა და დიდი ბუნება, დიდი ვაჟკაცობა, რომელითაც ქართველებმა 26 საუკუნე შეინახეს ებრაელი ერი, ხელიდან არ გამოსტაცეს თორა და ებრაელებად დაუბრუნეს თავის სამშობლოს. ეს მხოლოდ ქართველთაც შეეძლო და ეს დადასტურდა 1913 წელს, როცა საქართველოდან წასული რაბინი დავით ბააზოვი ერთადერთი იყო თეთრსამურში გამოწყობილი და რუსა ტრიბუნაზე იდგნენ მსოფლიოს ყველა ქვეყნის რაბინები და მოთხრით ხვებოდნენ საოცარ ისტორიებს, ქსევდის მომღვალს, როგორ ანჯავდნენ ებრაელებს მსოფლიოს ყველა კუთხეში. დავით ბააზოვი თეთრსამურში დავიდა ნიშნად და დასტურად იმისა ტრიბუნაზე და მსოფლიოს ამცნო, მსოფლიოში არსებობს კუთხე საქართველო, სადაც არის ყველაზე დიდი ტოლერანტობა, ცხოვრობს მსოფლიოში ყველაზე რაიუნდიერი, რომელსაც 26 საუკუნე შეინახეს ებრაელი ერი სხვა ეროვნების წარმომადგენლები და შეძლეს ებრაელებად და ებრუნებინათ სამშობლოსთვის. აი ეს არის ქართველობა, ციხესიმაგრეები, ქართული ტაძრები თავის გალობით და დიდი ტოლერანტობით, რომლითაც მსოფლიოში ცნობილია და მის სიმბოლურად მინდა ბატონო გოგი თქვენ გადმოგცეთ ეს. კაპატონი იზა გადასცემს ბატონ გოგის ამ წიგს, მე არ შემიძლია ხაზგასმით არ ამბობ და ეს დაიმახსოვრე დაბალებებთან და სტუმრების დაწევრობისას მინდა თქვა, რომ კაპატონი იზა არის გინესის რეკორდსმენი, იმიტომ რომ მსოფლიოში არ არსებობს არც ერთი მწერალი, არც ერთი მოღვაწე, რომელსაც 13-15 წიგნი მიეძღვნას თავის რაიონის ისტორიისთვის და თავის რაიონის ხალხისთვის. ასევე ესეც რეკორდულია და საინტერესოა, რომ ერთადერთი შემთხვევა, ჩვენ ვიცით, რომ მოწაფეები ძალიან ბევრწერი ხონდნენ და შეიძლება არაერთი წიგნი მიუძღვნიათ მასწავლებლებისთვის, მაგრამ მასწავლებელს მოწაფეებზე დაეწეროს წიგნი, ეს არ ყოფილა მარტო ხარაგაულში მოხდა, ქალბატონ მე დაწერა წიგნი ქალბატონ. ესენი მოვიდნენ დღეს იმისთვის, ჩემს საყვარელ ვენერა მასწავლებელთან ერთად, რომ მოელოცათ თქვენთვის დღევანდელი დღე, რომ მიემთნიათ ლამაზი ყვავილები, ხარაგაულის სურნელი მოეტანათ თქვენთან და ატარებს უნდათ სურათის გადაღება თქვენთან ერთად. და ვენერა მასწავლებელო, ხომ არ მიმართავდით თუ სურათს გადაიღებთ, თუ მიმართავთ საზოგადოებას? ხომ გადაგებოთ ფოტოები და ადასრულებო სულ. კი ბატონო, სულ 5 წუთი აკაშშიშავოთ. საქართველოს სულიერ საქართველოს.
საქართველოს ჩოხოსა ნგარიდან დასის ქაკუცა ჩოლოხაშვილის საზოგადოებას აქვს ჰიმნი, რომლის კომპოზიტორიც ბატონი კოდენიხაძე გახლავთ ჩვენ ამ ჰიმნს.